انچის მაცხოვრის კარეტი ხატი ხელოვნების მუზეუმში 1938 წლიდან ინახება. მანამდე იგი انچის ხატის სახელობის წმინდა მარიამის ეკლესიაში იყო დაბზანებული. 1937 წელს ხატი გაიძარცვა და მაშინდელმა კათალიკოს პატრიარქმა უწმიდესმა და უნეტარესმა კალისტრატე ცინცაძემ საჭირო ცნო რომ انچის ხატი მუზეუმში გადაბზანებულიყო. მარტო ხატი არა, მან სწორედ მეტეხის მუზეუმს შემდგომ უკვე გადმოსცა انچის ხატის დანარჩენი ის შეწირულობები ვერცხლისა, რომელიც იქ იყო დაცული, რადგან ხედავდა იმ საფრთხეს, რომელიც მაშინდელ ეკლესიას ემუქრებოდა. ასე რომ ეს ხატი რევოლუციის შემდგომ უშუალოდ არ გადმოსულა, მანამდე დარჩა ეს ეკლესიას, მაგრამ შექმნილო მდგომარეობამ საჭიროება შექმნა ის პირობა, რომ ხატი გადმოსულიყო მუზეუმში. საეკლესიო გადმოცემაზე დაყრდნობით ძალიან საინტერესო ისტორიას ვაწყდებით. ეს არის ეგრეთ წოდებული انچის ხატის პირიღთვისას შექმნის ისტორია. იესო ქრისტეს ამქვეყნიური ცხოვრება მოღვაწეობის დროს, პირველივე საუკუნეში, საეკლესიო ტრადიციით ვიცით, რომ ედესის მართველი იყო ავგაროზი, რომელიც თურმე დასნეულებული ყოფილა და მან გააგზავნა მაცხოვართან, ჩვენს მაცხოვართან იესო ქრისტესთან ხატვარი ადამიანი, რომელსაც წერილის გაატანა. წერილში ისე წერა, რომ ავგაროს მეფე დასნეულებული იყო და სთხოვდა იესოს მაცხოვარს, რომ განეკურნა ის. და სხვათა შორის ედესის მართველმა ავგაროსმა ისიც დაავალა მას თავის წარმომადგენელს, რომ თუ არ წამოვა ეს, არა დახატე იმაში, რომ ისი ხატი კონდეს, მე შევხედავ განეკურნება. ალბათ ნაკლებ ხორწმუნეობისა გამო ვერ შეძლო ხატარმა დაეხატა ეს მაცხოვრის სახე, თან ისიც იყო, რომ მაცხოვარმა ვარი თქვა იმაზე, რომ ის წასულიყო ედესაში და მიიღო მანდილი, ტილო, დაასველა და სახეზე მიიკრა, ასე ვთქვათ. და ამის მერე მაცხოვრის სახე გადმოვიდა ამ მანდილზე, ამ ხატზე. აი ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის საოცრებათა საოცრება, სასწაულთა სასწაული. ეს არის პირველი ხატი დედამიწის ზურგზე, მაცხოვრის პირველი ხატი. პირიღთვისა, იმიტომაც ქვია მას. انچის ხატი ჯერ გაივლის დიდ გზას სამებაში და შემდგომ ის აუცილებლად დაბრუნდება انچის ხატში. რასაც დავიმსახურებთ, ის იქნება ყველაფერი ღვთისნება. ხატი დაზიანებულია და მისი შენარჩუნების ერთადერთი გამოსავალი დაცულ პირობებში შენახვაა. მართალია ეს უკვე სახეა უფლისა, მაგრამ მატერიალური მასალისაგან არის შესრულებული და ყველა მატერიალური მასალა მადლია მასე უფალისა გადმოსული, მაგრამ ის მაინც დაზიანებას განიცდის ხატია. ეხლა როგორ მდგომარეობაშია? მისი ერთადერთი გამოსავალი ის არის, რომ უნდა იყოს ერთ და იგივე პირობაში, უძრავ მდგომარეობაში. ამიტომ მას ჩვენ არ ვეკარებით, არ გადაადგილდება და შესაბამისად დიდი რაოდენობის ხალხის ნაკადი დაუშვებელია, რადგან ის ამონასუნთქი მავნე აირებსაც წარმოშობს და ამავე დროს ტემპერატურულ რეჟიმს ცვლის. ხატი იმისთვის დაიწერა და იმისთვის არის, რომ ხატთან უნდა ილოცო შენ. ხატი ცოცხალი ორგანიზმი არის, არა? ეგ რა გამოვიდა? უკან მიდევნებული ლამპარი გამოვიდა? მუზეუმს თავის დანიშნულება აქვს და ამას თავისი დანიშნულება. აკი ვამბობ მაშინ, რომ კათალიკოს პატრიარქის განჩინებით საეკლესიო მუზეუმი იქნება და ოღონდ ის საეკლესიო მუზეუმი ჩვეულებრივი მუზეუმისაგან არსობრივად განსხვავებული იქნება იმით, რომ ის ცოცხალი იქნება. ის გამობრძანება შეიძლება ხატის, რა? მობრძანება თავის ტაძარში და შემდგომ კლავ უკან დაბრუნება. და ბოლოს მამა გაბრიელის სიტყვები. სანამ ერი მუზეუმიდან انچის ხატს არ დაიბრუნებს, აწყურის ღვთისმშობლის ხატი არ დაბრუნდება და ივერიის ღვთისმშობლის ხატი არ ჩამოგზანდება, როგორღა გაბრწყინდება საქართველოს.